ადამიანს ღმერთი აძლევს ბრძოლის უფლებას, მაგრამ არავითარ შემთხვევაში გამარჯვებისა. იმიტომ რომ გამარჯვება აუცილებლად დიქტატურისა და ტირანიის მომთადია. ესაა კორტესის ძალაუფლების ფილოსოფიის დასკვნა. და თუ ერთიანობისა და მრავალგვაროვნების კანონი ჭეშმარიტად ყოფიერების უმაღლესი წესრიგი შესაფერისია, ყოველი მცდელობა მისი სტრუქტურის დარღვევისა საკუთარ დამარცხებას ნიშნავს. ძალიან ბევრი შეიძლება ვილაპარაკოთ დონოზო კორტესის შემოქმედებაზე და მის აზროვნებაზე. სამწუხაროდ ჩვენს მიერ მომზადებულ წიგნში არ იქნება დონოზო კორტესის აცენტი ესეი, რადგან ჯობია, რომ კორტესი ქართულად ითარგმნოს ესპანურიდან და არა ინგლისურიდან. რაც კი შეიძლება, რომ ინგლისურიდან ითარგმნოს ინგლისურად, რაც დაწერილა, ის ინგლისურიდან უნდა ითარგმნოს. და ჩვენი ესპანისტები თუ თარგმნიან დონოზო კორტესს ქართულ მწერლობას და ქართულ ფილოსოფიას, შეიძლება არამარტო ქართული ფილოსოფიური ნაშრომი, არამედ შესანიშნავი ლიტერატურული თხზულებაც. სულ სამი ავტორი უნდა ვახსენო კიდევ. ვილაპარაკეთ ისრაელიზე, ჩერჩილზე, ვილაპარაკეთ დონოზო კორტესზე, ეს ახალი სახელებია და მინდა ახლა თანამედროვე კონსერვატორებზე გესაუბროთ. პირველი გახლავთ ბრიტანელი კონსერვატორი მოაზროვნე მაიკლ ოუკშოტი. ეს ცნობილი ფილოსოფოსია. აკადემიური კარიერა დაიწყო კემბრიჯში, იგი გარდაიცვალა 1980 წელს. ისტორიკოსი იყო, მაგრამ პირველივე წიგნი გამოსწორება და ფორმები ფილოსოფიური გახლდათ. ძალიან მაღალი შეფასება მისთვის, მერე საოცრად უცხაური რამ გააკეთა, ფილოსოფიური წიგნები გვერდზე გადადო და დაწერა წიგნი ცხენთა შეჯიბრების ანალიზზე. ამიტომაც მიყვარს ძალიან, ცხენები ძალიან მიყვარს და ოუკშოტის ჩემი ერთ-ერთი მაღალი ფილოსოფოსი წიგნს ერქვა სახელმძღვანელო კლასიკაში, ანუ როგორ გამოვარჩიოთ დერბიში გამარჯვებული. ყველაზე უფრო პოპულარული ოუკშოტი გახდა მაშინ, როცა ჰობსის გამოცემას, ლევიათანის გამოცემას დაუმორჩა წინა სიტყვაობა. ძალიან სწრაფად გაითქვა სახელი, გახდა ჟურნალის, კემბრიჯ ჟურნალის რედაქტორი და მერე ლონდონის ეკონომიკის სკოლაში მიიწვიეს და იქ კათედრის გამგე გახდა. მანამდე იყო იქ სოციალისტი კათედრის გამგე და შეიცვალა კონსერვატორით. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ინგლისელებს არამარტო პოლიტიკაში, არამედ აკადემიურ ცხოვრებაშიც ურჩევიათ ყურით სმენით არსებობა. ისინი რაღაცა ისეთ სქემებს არენდობიან, მართალია აბსტრაქტულ სქემებს არენდობიან და ყოველთვის კურს უგდებიან და ხდება. დღეს მაგალითად ცხადია, რომ ინგლისში ვეღარ გაიმარჯვებენ ლეიბორისტები არჩევნებში. დევიდ კამერონი უკვე აგერ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ მოვა და ინგლისის კონსერვატორი დევიდ კამერონი გახდება პრემიერ მინისტრი ინგლისსა და არა იმიტომ, რომ მისი პროგრამა უკეთესია ვთქვათ, ვიდრე ეხლა ვინც ბრაუნი, არა იმიტომ, რომ ის რაღაცა განსხვავებულს და განსაკუთრებულს და ახალს მოიტანს. ეს თამიდოზე ტეჩერმა გააკეთა, იმიტომ რომ სოციალიზმში იძირებოდა ინგლისი და რაციონალიზაცია, ვთქვათ, ნაციონალიზაცია იყო მომხდარი, ძალიან ძნელამის და პრივატიზაცია მოახდინა და ხელი შეუწყო ინგლისური ვთქვათ წარმოების განვითარებას, მაგრამ ეხლა დიდი არაფერი ცვლილება არ მოხდება. მაგრამ ინგლისელები იციან, რომ მაგერ უკვე ორჯერ, სამჯერ იყვნენ ხელისუფლებაში ლეიბორისტები და აუცილებლად კონსერვატორები უნდა მოვიდნენ. ისინი ვერ დაუშვებენ, რომ ძალაუფლებაში ისინი იგივე ძალა დარჩეს. აი ასე აკეთებენ აკადემიურ სისტემაშიც, როდესაც კათედრის განგე რამდენჯერმე იკავებს თანამდებობას და იგი გარკვეულ მიმართულებას უძღვის აი ამ კათედრაზე, შემდეგ ისინი ცდილობენ, რომ ვთქვათ სოციალისტური მიმართულებიდან ბავშვებს რომ ჩააგონებს ეს კათედრა, გადაირაცხონ ვთქვათ კონსერვატულ და ტრადიციულ მიმართულებას. ასე მოხდა ვთქვათ მაიკლ ოუკშოტი კათედრის განგე. საკმაოდ დიდხანს იყო, უძღვებოდა ამას. ოღონდ ძალიან არაპრეტენზიული კაცი ყოფილა, ძალიან თავმდაბალი. სადაც ცხოვრობდა
ეს პატარა კონტექსტში დოსეთში. ისე უპრეტენზიო ცხოვრობდა, როცა გარდაიცვალა და ძალიან მაგრი ხალხი მოვიდა იმის დასაფლავებაზე, მაშინ გაიგეს მეზობლებმა, რომ დიდი ადამიანი ყოლია თურმე მეზობელი. ოქსოტის კონსერვატიზმი უპირისპირდება თანამედროვე პოლიტიკური აზროვნების უმთავრეს შეცდომას, რაციონალიზმს. რაციონალიზმს ახასიათებს შეუხლებელი წმენა, რომ მხოლოდ ადამიანის გონების საშუალებით შეიძლება სოციალური და პოლიტიკური ცხოვრების წარმართვა. რაციონალისტებს ჯერათ, რომ პოლიტიკური ხელმძღვანელობა უნდა დაეფუძნოს მხოლოდ თეორიულ ანუ ტექნიკურ ცოდნას, არგუმენტებს, ფაქტებს, რიცხვებს და პრაქტიკის არსებენ პრაქტიკურ გამოცდილებას, ცოდნას და მრავალწლიანი საქმიანობის შედეგად რომ წარმოიშვა. ცვლილებისადმი დამოკიდებულება არის პირველი საკითხი, რასაც უშუალოდ ეხება კონსერვატორულ დანაშაულებს ჯერობისას. კონსერვატორი ძნელად ეგუება გარდაქმნებს. და არა მხოლოდ ზომიერი ცვლილება და უწყვეტობაა მისთვის მისაღები. და მხოლოდ ზომიერი ცვლილება და უწყვეტობაა მისთვის მისაღები. მაგრამ კონსერვატორება არ არის მხოლოდ ცვლილებებისადმი სიძულვილი. არამედ ცვლილებებისადმი შეგუების მანერა. ანუ კონსერვატორი ცვლილებებს არ უარყოფს, უბრალოდ იგი წინააღმდეგია რადიკალური ცვლილებებისა და აუცილებლად მოითხოვს, რომ გარკვეულწილად მშვიდად და ევოლუციურად შემოვიდეს ცვლილებები. ცვლილებები თვითმყოფადობის დაკარგვას მოასწავებს, რასაც ვერაფრით ვერ შეეგუება კონსერვატორი და საშუალოდ უხმობს გამოცდილებას. იგი ისე ანაწილებს შეჩვეულსა და მშობლიურ გარემოს, რომ ყველაფერს ერთმაშად არ დაემოკროს საფრთხე და ცდილობს ისე შემოიტანოს ახალი, რომ სრულიად უცხო და გაუკვირველი არ აღმოჩნდეს ხალხისათვის. აქ ოქსოტს მოაქვს მაგალითი, თუ როგორ არქმევდნენ მასაის ტომები გადაასახლეს ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე. და როცა გადაასახლეს ეს მასაის ტომები ახალ ადგილზე, რომ მივიდნენ იქაურ ტერიტორიას გადახედნენ და იქაურ მთებს დაარქვეს თავისი ყოფილი მთების სახელები. დინარის თავისი დინარის სახელი, ველებს თავისი ველების სახელები და ასე შემდეგ. ანუ ისინი არნაირად შეეცადნენ, რომ შეგუებოდნენ ახალ გარემოს. მიჩნეულია, რომ გადახლების გარეშე არ არსებობს გაუმჯობესება. კონსერვატორი კი სხვებითაც არ ფიქრობს, რომ არაფერი ხდება ქვეყნად და საჭიროა დიდი ცვლილებები. ამას კონსერვატორს ვერ დაარწმუნებს, რომ ცვლილებები საჭიროა. მან იცის, რომ ყოველი განახლება გაუმჯობესება არ არის და რომ განახლება გაუმჯობესების გარეშე უგუნური შეცდომა იქნება. განახლება წარმოშობს ახალსა და რთულ ვითარებას. მისი შედეგები გათვლა რთულია და გაუმჯობესება მხოლოდ ერთი ნაწილია განახლებისა, რაც ყოველთვის უფრო ფართოა, ვიდრე განზრახული იყო და ცვლილება გადატანილი ხალხი მოგება ზარალს თანაბრად ვერ მიიღებს. შეიძლება ისე მოხდეს, რომ მოგებამ გადაწონოს ცვლილების შედეგად მოსულა მოგება. მაგრამ უფრო მეტად ის არის მოსალოდნელი, რომ დანაკარგი დამოდგეს დიდი და აღმასრულებელი. ჩვენ ცვლილების ეპოქაში ცხოვრობ საქართველოში, სულ რაღაც 20 წელიწადში უამრავი ცვლილება ვნახეთ, თანაც რადიკალური ცვლილებები და ყველა კარგად ვიცით, რაც მოიტანა სწრაფმა და რადიკალურმა ცვლილებებმა. სულ ეხლა ხარ მიმახსოვს 2004 წელში, როგორ გამოდიოდა ამ გარდაცვლილი ჩვენი ყოფილი პრემიერ-მინისტრი ზურაბ ჟვანიაძე, იძახთა, რომ თქვენ ძალიან მალე იგრძნობთ სასიკეთო ცვლილებებს. მას შემდეგ ძალიან დიდი ხანი გავიდა, სასიკეთო ცვლილებები არავის არ უკუთვნილა.